გიყავთ. 3. გამარჯობა, ჩვენ ისე გაინტერესებთ ვინ კოსტუმ რა? ადემბაბულა და მარჩუ. წამოდით ნახოთ. ჩვენ ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტოს უკვე მეოთხე კურსის წარმატებული ჟურნალისტები ვართ. ლიზი და მარიამ ძირკვაძე. როგორც უკვე იცით, სატელევიზიო სკოლა ინკოგნიტოში უკვე საგამოცდოები ტარდება და ჩვენი საგამოცდოები სწორედ აქედან იწყება. დღეს საგამოცდოს პირველი დღეა, ხო? დღეს საგამოცდოს პირველი დღეა. რა ქნას პატარებო? გამოგვყოს ხო კამერა? გამოგვყოს კამერა. წავედით. ერთობით და დღეს ისე ვიმყოფებით ქალბატონი ლამარას სამსახურში. მოსწორი ვარ, ხო? და ძალიან მაგარი აჭარული ხაჭაპური დოროთი. სანამ აჭარულ ხაჭაპურს გავამზადებთ, მანამდე ვიმყავს ლიზის სტუმრად ბატონი ადემ ტურაშავაძე. ადემ ტურაშავაძე და ვინ არის ბატონი ადემი? თურქეთში ქართული ასოციაციის პრეზიდენტი იყო 10 წლის მანძილზე. მე ბატონი ადემი და დღევანდელი პრეზიდენტი ბატონი ირფან შაჰინი გვეწვიენ, ხო? ჩვენს ღონისძიებაზე გვახსოვს, ხო? და მოდით ახლა ბატონი ადემის სტუმრობა ქალბატონი საპატიო სტუმარი თქვას, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და რას ვაპირებთ? ვაპირებთ რომ აჭარულად ვისაუბროთ, აჭარული ცხოვრების წესები გავიგოთ და თურქეთელი ქართველისა და ის ორივენი აჭარიდან გადმოსახლებულები ვართ, ხო? ჩვენი ორივე რესპონდენტი და ამიტომ მოვყვებით იმ ისტორიებს, რომელიც თქვენ ძალიან დაგაინტერესებთ. მაშ გამოვყევით, დაგველოდეთ და ვიწყებთ თან ვაცხობთ აჭარულ ხაჭაპურს და თან ვსაუბრობთ საინტერესო თემებზე. შენ მოიფიქრე. როდის და რამდენი ხანია გადმოსახლით? ვისმენდით რამოდენიმე წუთის წინ რომ მიუხედავად იმისა რომ გადასახლდით აჭარული ადათ-წესები, ცხოვრება, ყველაფერი შეინარჩუნეთ. მოდი მოვუყვეთ მაყურებელს. ჩვენ გადავსახლდით აჭარიდან თურქეთში მაინც 150 წელი წინ და ქალბატონი რომ ამბობს 25 წელი გადმოვსახლდითო ჩვენ 150 წელი წინ გადავსახლდით და შევიჩინეთ აჭარული საჭმელები, აჭარული ხაჭაპურები და ყველაფერი და ის კულტურა ჩვენ რაც გაგვაჩნია 150 წელია შემორჩენილი გვაქვს. ენა და კულტურა შემორჩენილი გვაქვს. იქაც ქართველობთ და იქაც დედაენას და ქართულ კულტურასა ვასწავლით ჩვენ ახალ გაზრდებსა და ბავშვებსა. ვცდილობთ რომ ქართული კარგად ასწავლოთ. მარიამ, კითხვა. თურქეთშიც ინარჩუნებთ ამ ენას და კიდევ რომ მოგვიყვეთ ამ ენასთან დაკავშირებით. ანუ აქ ვარ გამახვილებული ყურადღება იმაზე, რომ თქვენ ყველანაირად ცდილობთ ქართველები, ყავთ პედაგოგები, მასწავლებლები, ვინც ასწავლიან ქართულს, ბავშვებს, მომავალ თაობას და გქონდა ამაზე ხო საუბარი, მომავალ თაობას უფრო მეტად უჭირს და ცდილობთ რომ დაეხმაროთ. მოდი მოგვიყვებით ამის შესახებ. ისეთი რომ ჩვენი წინაპრები რო გადასახლებულან ბათუმიდან თურქეთში გუკეთებიან 5 დიფსაში, დიდი სოფელი გუკეთებიან და მე იმ სოფლებში სულ ქართული კულტურა და ქართული ენა და ქართული საუბარი, ქართულად საუბრობდნენ და მე იქ დავიბადე, იქ გავიზარდე და მე სკოლაში ჩასწამდე მე თურქული არ ვიცოდი. ისეთი რომ ვამბობდი რომ მე ერთი ენა არის და ქართული. და რომ სკოლაში წავედი, მე ვისწავლე თურქული და მე ვთქვი რომ ვიფიქრე რომ ორი ენა ყოფილა, ერთი თურქული და ერთი ქართული. მაშინ სოფლებში რომ ვიყავით ოჯახებში ყველა ქართულად საუბრობდა, ქართულად ლაპარაკობდა, მაგითო ქართული ენას სწავლობა უფრო ადვილი იყო, უფრო კარგი იყო, მაგრამ მე რომ სოფლები გამბრავდა, რომ ბევრი ხალხი მოვიდა, შემორჩენისთვის და დედაენის სწავლობისთვის კურსები გავაკეთეთ ქალაქ ორანგაში. მაინც ერთი ყოველ წელში ერთი პერიოდი კურსები 60-80 ადამიანით სწავლობით დავამთავრეთ. ეხლა კიდევ ვაკეთებ, კიდევ ვაგრძელებ. ისეთი რომ ჩვენთვის ნიშნავია ენა.
და ეს კულტურა. მაგიტო პირველია ენა, ენა თუ იცი ყველაფერი. რამდენი ენა იცი, იმდენი ადამიანი ხარ და მაგიტო ჩვენს პატარებსა და ჩვენ შვილებსა ამას ვასწავლეთ. ისეთი რომ ეს კულტურა ასეთი აჭარული საუბარი, აჭარული კულტურა ჩვენმა წინაპრებმა მაინც წაიღეს აქედან და იქაც აკეთებენ. ისეთი რომ რო გადასახლებულან აქედან ხელოსანის იქაური რაო ხელოსანი ვინც იყო იქ ეს მოუკეთებია. ისეთი რომ აქედან მერგები წუღიან ვაშლის ხალი, ვალი, ტყემალი, ქიავი ყველა იქ გუშენებიან. ისეთი რომ იქაური არ მოწონებიან და აქედან ჩატანილი უფრო მერე თურქებსაც მოწონებიან ის ჩვენი ბუნება და ჩვენი ხილი და ჩვენი ვალი ვაშლი იმათაც მოწონებიან, იმათაც გუმრავლებიან. მერე ისეთი რომ ეს კულტურა იქაც ჩუტანიან ხედან სახლები უკეთებიან სულ ხელოსანების კარები და ფანჯრები და ისინი ძალიან თურქებსაც ეწონებოდნენ მაშინ. და სახლებში რანაირი კარებიც ჰქონდა, რანაირი ცხოვრებაც ჰქონდა, რანაირი კულტურაც გაგვაჩნდა, ესე იგი ისე გადაიტანეს. ნამდვილად. აი ახლა მე ჩაგერთვევით თქვენ საუბარს. ჩვენ რო პირველად აქ ჩამოვსახლდით, აი ცოტა გაუსაძლისი მდგომარეობა კი იყო. ხო და რო ჩამოვედით, აი იქაც რო გქონდა რაღაცა წაბლის მასლი და მასალიდან გაკეთებული კარები, კაკრიზია, ზუსტად აქ იყო ხელოსანი და ისეთი კარები და ფანჯრები გქონდა. რამოდენიმე წელიწადი. მე ცოტა რა ვიცი, დავიდა ისეთი ცხოვრება, რომ რა შეიცვალა, ყველაფერი შეიცვალა. იმის შემდეგ გამოგცვალა ეს. რამოდენიმე წელიწადი, აი დღეს კიდე მაქვს შემონახული ის კარები. აი რომ მივდივარ, აი იმას უყურებ. აი რასაც ჩვენი ადაპტაციები. მე მგონი არასოდეს არ უნდა დავივიწყო. არ უნდა დავიწყოთ, რომ ისინი უფრო მართალი და უფრო კარგია. კი, რა თქმა უნდა. მე ინარჩუნებს ქართულ ენას, ინარჩუნებს ქართულ ტრადიციებს, ქართული ასე ვთქვათ, გემოვნებით გაკეთებულ კერძებს და საუბრობს ქართულად. მოდი გვიამბეთ ცოტა რამ დედაზე, რომელიც რამოდენიმე წლის წინ რომ გადასახლდა, შეინარჩუნა თქვენთვის ის ქართველობა, რა თქმა უნდა, მშობლის დამსახურებაა, ხო? აი როგორც თქვენ ფიქრობთ ეხლა რომ მომავალმა თაობამ იცოდეს, ისე იფიქრა დედამაც, ხო, რა თქმა უნდა. მოდი ვისაუბროთ ცოტა რამ დედაზე, ისიც ვიცით რომ აჭარის ტელევიზიაზე გადაცემაში იყო მიწვეული და ძალიან გემრიელი კერძები გააკეთა და მოდი ამაზეც ვამბობთ ჩვენს მაყურებელს და მე კადრი. ჩემი დედიკოს 82 წლის არის, მაგრამ ჯამთელათა ძალიან ისეთი რომ პატარობიდან იცის ქართული საჭმელები, ქართული აჭარული საჭმელები ყველაფერი ისეთი რომ თქვენიც კი კარგი იქნება ისი და ჩემი დედიკოსის ისეთი რომ კარგი ბორანსა და კარგი სინორსა და კარგი ლობიოს მოამზადებს და ისეთი რომ მე რო პრეზიდენტი ვიყავი, ასოციაციის პრეზიდენტი, მაშინ დავპატიეთ აჭარის ტელევიზია. და ქალბატონი ნათია იყო ჩვენთან ჩამოსული ერთი კვირა, გადაიღო ჩვენი სოფლები, ჩვენი ამბავები, საჭმელები, კულტურა და იმ გადაღებაზე დედიკომ გააკეთა ყველა საჭმელები და ყველას მოეწონა ძალიან და ისინი ამბობდნენ რომ ჩვენ ასეთი გემრიელი საჭმელი არამდროს არ გვიჭამიაო და მაგიტო ნათიამას გაშინჯა მაშინ და ძალიან მაგარიო იმანას ძალიან მაყოფილი იყო ისეთი რომ მარტო ჩემი დედიკოს არა და ყველა დედიკოები ძველებური ისეთი რომ 40 წლის ან 50 წლის ბებიები და დედიკოები მართლა მაგრამ კარგი საჭმელებსა და გემრიელ საჭმელებს დააკეთებენ ისეთი რომ მაინც მათ უფროსებიდან დანახული აქვს რომ როგორ გააკეთებ როგორ სუნელები და როგორ შეკადმა როგორ არის ისინი იციან და მაგიტო ბებოების და უფროსების გაკეთებული საჭმელები მე უფრო მირჩევნია უფრო კარგია მოკლედ ქართველები ყველგან ქართველობენ როგორც თქვით და მოდი ახლა გადავინაცვლოთ დღეს რა აჭარულ კერძს ვთავაზობთ ჩვენს მაყურებელს ქალბატონო ლამარა დღეს უნდა გავაკეთო აჭარული ჭაბური რა თქმა უნდა ბათუმელი სტუმრის საპატიჟოდ მაინც ბათუმლად ჩავთვალოთ რა თქმა უნდა ხო და შევეცდები კიდე გავაკეთო სხვადასხვა აჭარული კერძები
მინდა დააგებულოს ჩემი გაკეთებული აჭარული კერძები და შევეცდები ახლა გავაკეთო პირველ რიგში აჭარული ხაჭაპური. აჭარული ხაჭაპური. მოდი დავიწყოთ მაშინ დროს ნუ დავკარგავთ აჭარული ხაჭაპური. გავაკეთოთ და ეს პაწეწუნები გვეხმარებიან, ხო? აბა მიესალმოთ ჩვენს მაყურებელს როგორც ვიცი. გამარჯობა. ჩვენ ვაკეთებთ აჭარულ ხაჭაპური. ძალიან კარგია. პატარა დიასახლისების წამყვანები. ვინ და ვინა ვართ? სესილი და თეკლა. სესილი და თეკლა. ძალიან კარგი. მოდი გავაგრძელოთ ეხლა და ვნახოთ. ლამარა მებოს პირველი ნაბიჯები. რას ვაკეთებთ ჯერ? ვაკეთოთ ახლა აჭარული. ხო, აბა ასე დიდი ახლა გავაკეთოთ ცოტა დიდი ბებო უყურე. აბა ბებო გავაკეთოთ ახლა ცოტა. მომეჩო. ხო, შენც ბებო, მოდი ბებო, მოდი. ყველი რო არ მინდა. მოდი თან ვისაუბროთ. ვიცით რომ სახლში ვაკეთებთ დამზადებული ხველია, კარგი ხველი. თქვენთან თუ აკეთებენ ყველ სახლში. კი, მე თვითონ ვაკეთებ სახლში. სოფელში რო ვიყავით, მაშინ კი აკეთე. ახლა ქალაქში სად უნდა ნახოთ ზროხა და მძე და საიდანა გააკეთო. მაგრამ რო ყიდულობთ ნაყიდირძით შეიძლება გაკეთება თუ არ არის კარგი. ისეთი რომ მზად ყველებს ვუძლობთ ახლა მომზადებულებსა და მაგრამ მე რო სოფელში ვიყავი მაისეთი 20 წლამდე სოფელში რო ვიყავი, მაშინ ჩემი დედიკო სოფლიურ აჭარულ და დამასხმელებსა და ძეს და ხაჭაპურებს ვაკეთებ. ძეს და ხაჭაპურებს ვაკეთებ. რა თქმა უნდა ბათუმელი სტუმრის საპატიჟო მაინც ბათუმად ჩავთვალოს. რა თქმა უნდა, ხო და შევეცდები კიდე გავაკეთო სხვადასხვა აჭარული კერძები და მე ვცხოვრობ მუშაობ მარნებულში საცხობში და იქ კიდე აზრები მეუბნებიან. ბებო, არავის სახელით არ მომმართავ სხვათა შორის. ბებო, აი მოდი ერთი გააკეთე აჭარული კერძები.
რაც ხდებოდა, ესე იგი რანაირი სახლებიც ჰქონდა, სახლებში რანაირი კარებიც ჰქონდა, რანაირი ცხოვრებაც ჰქონდა, რანაირი კულტურაც გაგვაჩნდა და ესე იგი ისე გადაიტანეს. ნამდვილად